გადაცემა ნაწილობრივ მიუძღვნათ რადიოს მნიშვნელობას, რადგანაც რადიო იყო ერთადერთი ის პატარა სინათლე იმ ფანჯარაში, რომელსაც ჩვენ დასავლეთიდან ვიღებდით ხოლმე და ეს იყო ჩვენი ჟანგბადი და ამასთან დაკავშირებით ალბათ ჩვენ თაობა ძალიან კარგად ახსოვს თუ რა იყო ჩვენთვის მაშინ რადიო, ეს სპიდოლა იყო, სპიდოლა, მე ის რაღაც 75 მაინტერი და ბაზარზე მგონი 100-ი თუ მეტი და ესე იგი ამას დავდევდით, იქ მერე შეზღუდვები იყო, ტალღები არ ყოფილა და იქ რაღაც მთელი ამბები იყო და მახსოვს კიდევ, რომ ვერ ვიჭერდით ხოლმე, იმიტომ რომ ნუ KGB ყოფილი მაშინდელი მთელი უფრო ხამე ხო და ახშობდნენ, ეს იყო საშინელება და მე მახსოვს კიდევაც ადამიანები სახურავებს ხდიდნენ და გამიც აგებდნენ, რომ არ შეეშალათ ამ გადაცემაში და ამასთანაც იყო ამაზე საუბარი, ეხებოდა ამერიკის ხმას და ერთ-ერთი მასში მე ვთქვი, რომ ეს თავისი მნიშვნელობით მეთქი მარშალის გეგმაზე უფრო მეტი იყო მეთქი. პირველ რიგში მე მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, იმ ადამიანებს განსაკუთრებით და ყველა იმ რადიო საშუალებებს, რომელიც დღეს თავის ლამაზ სიტყვას, ქართულ სიტყვას ჩვენს მსმენელებს მიაგებს და მე ამ გადაცემაში განსაკუთრებულ ყურადღებას მივაქცევდი იმასაც, რომ მაინც და მაინც რაღაცას ბედი არის ალბათ დაემთხვა, მე და ბატონო გიმ გადავწყვიტეთ, რომ დაგვეფუძნებინა გადაცემა თბილისის უკანასკნელი მოხიკანი. ეხლა ძალიან პრეტენზიულიც არის, მე ჩვენს ბატონო გიიდან გამომდინარე, ბევრი იფიქრებს, რომ ჩვენ იმიტომ გავაკეთეთ, რომ ჩვენ თვლით თავს ამ უკანასკნელ მოხიკანებად. არა, ეს ალბათ იმიტომ გავაკეთეთ ქვეცნობიერად, რომ დღეს ჩვენ ცხოვრებაში ისეთი საინტერესო ეპიზოდები არის განსაკუთრებით ახალგაზრდებთან დამოკიდებულებაში, რომ ძალიან დიდი დანაკარგი იქნება თუ ჩვენი თაობის წარმომადგენლებმა თავისი სიტყვა, თავისი სითბო, თავისი სიყვარული არ გამოხატა და ახალგაზრდებს არ დაანახა, თუ ესე იგი რა გზა გაიარა იმ თაობამ, რომელმაც დღეს ფაქტიურად ამ ახალგაზრდებს მივართვით ჩვენ დღევანდელი საქართველო და რა რთული იყო ამ საქართველოს შენარჩუნება, რამდენი სისხლი დაუღარეთ ჩვენ ჩვენმა თაობამ, რამდენი უბედურება გადაიარა, თუმცა იყოს გამონათებებიც იყო, ახლა ნუ ასე მოხდა, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში მოგვიწია ცხოვრება და მე მგონი არა ეს ჩვენი ბრალი არ იყო, ეს თვითონ რეალობა იყო, რომ მიუხედავად ამისა იქაც უდიდესი გამონათება იყო ჩვენი თაობიდან გამომდინარე. მე განსაკუთრებით მინდა პატივიცე იმ ადამიანებს, ვინც შეინარჩუნა იმ პერიოდში, სურთულეს პერიოდში ღირსება და თავისუფლება და ეხლა ამასაც საუბრობთ მე და გივი და ესე უთხარი, რომ შეხარ მეთქი ის პიროვნება, ვინც სურთულეს პერიოდში თავისუფლება შეინარჩუნებს და დღესაც ინარჩუნებს თავისუფლება, იმიტომ რომ ყველა დიდი ღირსება ადამიანისათვის არის თავისუფლება და თავისუფლებას თუ თანახლავს პასუხისგებლობა, ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი მართლაც თავისუფალი არის. თუ პასუხისგებლობა არ ახლავს თავისუფლებას, ის თავისუფლად არ იწოდება. და ისევ ეს პასუხისგებლობა და თავისუფლება, რაც ჩვენ ამ ქვეყანას შევალიეთ, ასე ვთქვა, წინ მე მგონია და ასეც იქნება, ბევრი ამ გვაქვს კიდევ გასაკეთებელი და მე მინდა ბატონო თქვენთან გამოვიდე. პირველ რიგში ალბათ თქვენ უფრო სხვანაირად მიულოცავთ ყველა რადიო ჟურნალის, ყველა რადიო საშუალებას, იმიტომ რომ უზარმაზარი გამოცდილება აქვს და მაგის გარდა რამდენი რამ გაქვს კიდევ სათქველი, რომელიც ჩვენ საზოგადოებას. მე ბატონებს არ მოგვართავ, იმიტომ რომ შენ ჩემი უცოსი მეგობარი ხარ, აღარ ჩვენ დამეძახო ბატონი, ჩვენ მეგობრები ვართ უახლოესი და ეხლა მე მინდა ესე ვთქვა, რომ დღევანდელი დღე არის ბრწყინვალე დღე, იმიტომ რომ რადიო, ესე ჟურნალისტიკა, ეს არის გენიალური რამ რა ჩემთვის და თან მინდა ერთი რამე, აი ერთი რამე დავიწყო, რომ მე მიმყავდა ესე იგი ევრიკაზე ტელეგადაცემა ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, მიმყავდა ისეთ ტელევიზიაში, რომელსაც ჰქვია რიონი, ქუთაისის ტელევიზიაში ჩემი გადაცემა მქონდა, ქალბატონ თამილა ვინიანიძესთან ერთად, ვინც მე პატრონეა ამ ტელევიზიის პროფესორი ქალბატონი გახლავთ, მე მიმყავდა რადიო გადაცემა საქართველოს ხმაზე, მე მიმყავდა რადიო გადაცემა აფხაზეთის ხმაზე და მიმყავდა დარდიმანში. Ну я что-то арабе, я мне амденцები. მე რითი მინდა დავიწყო? მე მინდა მადლობა მოუხადო ესე ისეთ პიროვნებას, რომლიდანაც წამოვიდა მთელი ეს ყველაფერი, რაც მოხდა. ამაში ყველაფერი ბრალი მიუძღვის ეს ისეთ პიროვნებას, რომლის გვარი და სახელი გახლავთ, მამუკა კუჭავა. კუჭავა. ეს მამუკა კუჭავა მიმიწვია პირველად საქართველოს ხმაზე. მამუკა კუჭავა და იმის შემდეგ წავიდა და წავიდა ჩემი მოღვაწეობა ამ სფეროში. დღევანდელი დღე განსაკუთრებულია. განსაკუთრებულია იმიტომ, რომ ჩვენ ახალ გადაცემას ჩაუყარეთ საფუძველი და მე მინდა ყველას უთხრა, რომ იდეა, აი ამ გადაცემის, ესე იგი, აი რომ
ეს გადაცემა რომ ესეთი როგორ იყო ფილიპო იცი ზეციური გაფთარიყო მე ვფიქრობ ეს ზეციური გადაცემა იქნება იდეა იყო ჩემი საყვარელი კაცი ჩემი ჰამლეტის და როგორ მოხდა ახლა ეს იდეა გეტყვით მე მასთანაც ვიჯექი კაბინეტში რაღაცა საუბრობთ სხვა თემაზე უცხო ლექსი წაუკითხე ესეთი მურთაშ ახავა არსებობდა ესეთი პოეტი მე ეპისკოპოსი გახდა სტარავერების და მან დაწერა ესეთი პატარა ლექსიას გუშინ წვიმდა დღეს ისევ დარია არის რამე ქვეყანაზე უცვლელი ეს ცხოვრება სრული კალენდარია და ზოგისთვის მოხეული ფურცელი ну амлетის რაღაც თვალები გაუწყინდა რა ლექსია ნოთარ ამლეთ ეს ჩემი მურცაძის ლექსია აა და მე მიდამეთ ხა ჩემი ლექსი წაკითხო და ეს ლექსი როგორ დაიწერა გეტყვით რა ჩემ მეგობართან ვიყავი ალიკ ოღლიშვილი მყავს მე უახლოესი მეგობარი ვერელი ბიჭია და მასთან ვიყავი სახლში და ჩვენი ძმაკაცების სურათები უკიდია ესე იგი კედელზე და მივედი ამ სურათებს ახლა არაფერი საქმე არ მაქვს ვათვალიერებ ხედავ 10 კაციანი სურათიდან 200 ცოცხალი დანარჩენი გარდაცვლილია 8 კაციანიდან 1-ია ცოცხალი 7 და 7-ვე გარდაცვლილია 6 და 1 გარდაცვლილია და 5-ია 5 გარდაცვლილია და 1-ია ცოცხალი ძალიან ცუდად გავხდი რა წამოვედი სახლში და დილის გარეჯაში დავწერე ეს ლექსი რომელიც წაუკითხე ჰამლეტს და მე რეგატის ამ ლექსმა რა გამოიწვია სურათი ქვია ამ ლექსს სურათი როგორ მიატოვეთ ბიჭებო ქალაქის ყოჩებო ამრევო გიჟებო როგორ გადმოხედით დამსხვეულ ჩარჩოდან ადრე მოსულებო დედიკოს საშოთან უყურებ სურათზე დარჩენილ ბიჭებს და ტანში მზარავს და გული მისკდება ну ту капре да უკვე სიцоცხლე და ახლა ჩვენთვის სიკვდილი იწება ნეტა ეს სურათი რამდენხანს სიцоცხლებს შუშიან ჩარჩოში რამდენხანს იქნება სანამ ჩვენგანი ცოცხალი ამ ქვეყნად მაინც იქნება მე კი ვიღაცა ჩამოხსნის ამ სურათს და განკითხავიც არ ვინ იქნება ჯერ სადმე დადებენ ოთახის კუთხეში და მე ის ყველას მეავიწყდება ეს მოლოწნები ამაზე ფიქრობ და იცოდეთ გული სულად არ მიხდება რომ უნდა წავიდე ეს აზრი ჩემს გულში ნელ-ნელა მწიფდება დარდი და ვარამი ჩემს გიჟმა ცხოვრებას ვიცი არ უხდება ბედნიერი ვარ დათან ამაყი რომ ჩემით ამ ქვეყნად არ ვინ წუხდება მაგრამ როგორც კი თქვენ სურათ შევხედავ ბურუში მომავალს ვერ ვხედავ და მაშინ მე სიკვდილს თვალებში შევხედავ და ვეტყვი შენი ვარ ვერ ხედავ აი ეს ლექსი წაუკითხე ჩემს საყვარელ უმცროს ამიკოს მოგეხსენებათ რომ ჰამლეტ გეგია გახლავთ ჟურნალისტთა კავშირის თავმჯდომარე საქართველოს და ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ძალიან დიდი და შენ ძალიან გაანთებული კაცი უნდა იყო ძალიან დიდი ჟურნალისტი ძალიან კეთილშობილი კაცი ძალიან მოყვასი კაცი რომელმაც უნდა კაცმა რომელმაც უნდა გაუგო ყველას ცუდიდან დაწყებული კარგად იმიტომ შეთან მოდის უამრავი ხალხი და გეტყვით რომ მე ბედნიერებია რომ მასთან ერთად აი ეს გადაცემა დღევანდელი რომელიც დაიწყო იქნება ეთერში ამის შემდეგ და დამიცახა ამან ეს რო წაუკითხე ეს ლექსი მითხა რომ კაიო გადამეხვე გადამკოცა ძალიან კაი ლექსიაო და გოგახსოვს როგორ იყო და წავედი მე სახლში 5 დღის შემდეგ მიდეკავს და მეუბნება ჰამლეტო გივი მოდიო რა ჩემთანო საქმე მაქვს მე მოვედი ისე რას გეტყვიო მითხრა მოდი რა ზმურათო ძალიან ჩამაფიქრა შენმა ლექსმაო და მურთას ჩახავას ლექსმაო და ასე გამიჩა მოდი რა გადაცემა გავაკეთოთ თბილისელებს და მე დავჭიქით და ერთად მოვიფიქრეთ თბილისის უკანასკნელი მოხიკანები ეხლა ახალგაზრდა ბავშვებმა გოგოებმა და ბიჭებმა არც იციან ეს უკანასკნელი მოხიკანები არც ნიშნავს იყო ესეთი ჩვენს ბავშვობაში ინდიელების ცხოვრებაზე იყო და უკანასკნელი მოხიკანი ქვიოდა წიგს მოთხრობას ხო და ეს უკანასკნელი მოხიკანები ინდიელები იყვნენ რა რომლებიც ნუ ნელ-ნელა ხო მაგრამ ვერ შეძლეს ბოლო დაიღუპე მაგრამ ჩვენ ქართველები იმ ჯიშისა და იმ გორის ხალხი ვართ რომელსაც ვერცეთი კატაკლიზმები ვერ გაიზულებს იმას რომ ჩვენი ეროვნულობა დავკარგოთ ჩვენ მცირე რიცხოვანი ერი ვართ ჩემო კარგებო და მცირე რიცხოვან ერს რო არ ყავდეს გმირები უნდა გამოიგონოს რო ჩემო ჰამლეტ იდეალები არ ყავდეს უნდა
შექმნას იდეალები და ამ დროს ჩვენი სერი ვართ რომელსაც ჩვენი სერი ვართ რომელსაც ცოტნე ადამიანი ყავდა ჩვენი სერი ვართ რომელსაც 16 აყაიშვილი ყავდა ჩვენი სერი ვართ რომელსაც ამბროსი ხელაია ყავდა ჩვენი სერი ვართ რომელსაც რუსთველი ყავდა რაზიკაშვილი ყავდა ვაჟაფშაველი გალაქტიონი ყავდა და რა ვიცი კიდე რამდენი და რამდენი და ეხლა მე რა მეტად ვთქვა ჩემო კარგო ჩემო ამლეთ რომ მე შენ მითხარი ეს ამბავი და მე მითხა გავიმეორე შენ ნათქვამი რომ შენი აზრია და მე დაგეთახვე ამაზე რომ გარდა გადაცემისა რომელიც ახლა გავა ეთერში ხოლმე და ჩვენ მოვიწევთ სხვადასხვა ეროვნების ხალხს ხო ჩემო ამბლეთ იმიტომ რომ ჩვენ თბილისი არის ტოლერანტული ქალაქია ამ ქალაქში ჩვენ ისე დადებით ამბლეთი და მე რომ ჩვენ დიდი ხანი არ ვიცოდით მე შვილას ვიცავარ პავში რომ ვიყავი მე არ ვიცოდი ქურთი ქურთი კი ვიცოდი ქურთია და ქურთულ ცეკვებს ცეკვავდი იმას ერთად სომეხი რო იყო სომეხი კი ვიცოდი ვინ იყო ვიცოდი რუსი ვინ იყო აზერბაიჯანელი მაგრამ მე მეგონა რომ ჩვენ ყველა ერთი ვართ ეს უბრალოდ სომეხი ქვია იმას ქურთი ქვია ჩვენ აი დიდი სიყვარულით გვიყვარდა რა ერთმანეთი და ისე რა ჩემო ჰამლეთ ჩემო ოქროს კაცო სომხურაც არის ესეთი ნათქვამი ერაზმ ფამფურგვეცი ერაზმ ნაცი ერაზის მეჩი მოგიალეს ეს სიზმარშიო და ალეში დავრჩიო მე ცხადშიც და იქვე არის რომ მიტაცელ ჰეშტე ჰავატანე დეჟარ ფიქრიო ადვილიაო დაჯერება აძნელიო ძალიან ძნელად შეიძლება იფიქრო მაგრამ ძალიან ძნელი დასაჯერებელია რომ ადამიანი ცხადში და სიზმარში გეფერებოდეს და ერთმანეთს ეფერებოდნენ ადამიანები მაგრამ ჩვენ ეს უნდა ვეცადოთ ხო სწორ ამას უნდა ვეცადოთ და მე ბედნიერი ვარ დღეს აი შენ ვერჩი ვზივარ რომ ამ გადაცემას საფუძველი ჩაეყარა დღეს და რადგანაც შენი აზრი იყო მინდა გავუმხილო საზოგადოებას ჩვენ ვაპირებთ რომ ამავე დროს ჩამოვაყალიბოთ საზოგადოება თბილისის უკანასკნელი მოხიკანი და რაც მთავარია ამ საზოგადოებაში იქნებიან როგორც ჩვენი თაობის ხალხი ჩვენზე უფროსი თაობის ხალხი ჩვენზე უმცროსები და სულ ახალგაზრდები რომლებიც მოისურვებენ და რა მოხდება ჩვენ ახალგაზრდებისგან ვისწავლით ძალიან ბევრს რა ჩვენ არ ვიცით და მათაც ჩვენი ცოდნა ჩემო ამლეთ მე მგონი გამოადგებათ ხო ეს იქნება იდილია და შემდეგ გადაცემაში მე ამეთ მოველაპარაკებთ ხოლმე რომ მეთქი ასე გავაკეთოთ და ჩვენ მოვიწევთ სომხური და რუსული ეროვნების ქალბატონს ერთდროულად პროფესორს კათედრის გამგეს ეხლა უკვე მიმართულებები ქვია ამას მიმართულების უმფროს მოვიწევთ ებრაელს ტელე და რადიო წამყვანს და მოვიწევთ ქართველ ადამიანს ძალიან სახელოვან კაცს და ერთად დავჯდებით და ეს იქნება უკვე ზუსტად ჩვენი თბილისური თბილისის უკანასკნელი მოხიკანები, იმიტომ ისინი წარმონებაში არიან შესრულები და ჩვენ არსაც წასვას არ ვაპირებთ ამ ქვეყნიდან, ჩვენ უნდა დიდხანს ვიცოცხლოთ და დავტკბეთ ჩვენი ახალგაზრდების ნიჭიერებით, გონიერებით და იმით, რომ ჩვენ იმათგან ვისწავლით და ისინი კიდე ჩვენგან ბევრ რამეს ისწავლიან. აბსოლუტურად გეთანხმებით. ჩემო გივი, ერთი რამ არის ძალზედ მნიშვნელოვანი, რომ ჩვენს ახალგაზრდებს ძალიან ბევრი სითბო აქვს. ძალიან ბევრი, სხვა შორის ძალიან ბევრი ახალგაზრდათრიალე ჩვენს გარშემო. სხვა შორის იგივე შემოვიდეს შემფასებელი, ჩვენი თაობა რომ იყო ეს ერთი მხარეა, მაგრამ როცა ახალგაზრდობაზე ეს იმასთან შეასო, მასში უკვე ბუნებამ და კულტურამ ამ ქართულმა სულმა გაიღვიძა და დაინახა ის ზოგად საკაცობრიო, რაც საერთოდ ქართველებში არის. ეხლა ქართველები განსხვავებულები ვართ. ეს იმას თავშეს ყველაზე კარგები ვართ, მაგრამ განსხვავებულები ვართ. და საინტერესოა, ეს განსხვავებულობა ჩვენს კულტურაში და თვითმყოფადობაში კი არ აისახება. გივი. არამედ აისახება ჩვენს გემოვნებაში. კულტურა, რომელიც გემოვნებაში არ აისახება, ის კულტურა არ არის. რა არის გემოვნება? გემოვნება არის სწორედ ის, რაც ჩვენს გარშემო ის ჰავა, ის ფაუნა, ის მუსიკა, ის ასე ვთქვათ, პოეზია, მხატვრობა, ყველაფერი, რასაც ქართველი ადამიანი ქმნის საინტერესო რა არის, საერთო მნიშვნელივით არის. საერთო მნიშვნელი ხლა ჩაკრულო არ გაიტანეს კოსმოსში? იაბარა. რატომ მოხდა ასე, რომ მაინც და მაინც ეს გაიტანა? ესეც უნიკალური რაღაც არის. ამიტომ ჩვენ გემოვნებას კი არ უნდა გავუფრთხილო, ჩვენ გემოვნება უნდა შევინარჩუნო და გემოვნების შენარჩუნების წინაპირობა არის, რა თქმა უნდა, თაობათა კავშირი არ დაერგოს. ეხლა აი წარმოიდგინე. აი ბოდიში ერთი მინდა შეგაწოთენ, რომ მე მინდა მაყურებელს უთხრა, რომ ბატონმა, თქვენთვის ბატონად, ჩვენთვის მეგობარმა, ჰამლეტმა პირველი რაც დაისახა თაობებს შორის ურთიერთობას მიუძღვნა ეს გადაცემა. და მან მე მითხა ესეთი რამე, გივიცი რამე დაო, რომ იდილია იყოს
ახალგაზრდა და ძველთაობა შორის. Та и осо и та там ра ай мис язы мне ძალიან მომეწონა ერთი ეს აზრი რომ გინდათ ეკონომიკაზე ახლა მე ეკონომიკაში არ ვერ ყვევი და ის ევროპაში ნასავლე კაცია რუსეთში ნასავლე კაცია და ძალიან ბევრი რაღაც იცის ჩემგან განსხვავებით უფრო მეტი იცის აი ეკონომიკას რასაც ქვია და ჟურნალისტიკა ხო და რა მითხრა ისე რომ და დავეთანხმე მე მას რომ ძალიან ძნელია ის ქვეყანა შედგეს ქვეყანა თუ ეს შენი სიტყვები იყო ჩემო ამლეთ რომელ ქვეყანაშიც არსებობენ ძალიან მდიდრებიო და ძალიან ღარიბები. სადაც საშუალო ფენა არ არის, ხო? ეს შენი რა თქმაა და მე ვიმეორებ, ის ქვეყანა ქვეყნად ვერ შედგებაო. და იგივე მითხრა ახალგაზრდობაზე და ჩვენ თაობაზე, რომ ძველი თაობა და ახალგაზრდა თაობა ერთმანეთს კლიჭაში კი არ უნდა ედგას, იდილიაში უნდა შევიდნენ ერთმანეთთან. ეს ამის სიტყვებია და ამ იდილის შემდეგ უნდა ვერცადოთ რო იყოს ერთმანეთში დიალოგი. დიალოგი წარმოქმნისო ყველაფერს და მე ორივე ხელი ავწია და დავეთანხმე მას. ესე აბსოლუტურად გეთანხმე პირველი შემთხვევა არის შემოგივი რომ მე საერთოდ მაქებენ და არა მე კი არ დაკებდე რეალობას ვლაპარაკობ. რეალობას. თორემ მე ბოდიშს მოვხდე ჩემს მაყურებელს არ ეგონოს. ჩვენ საერთოდ ერთი რამ გვაერთიანებს რა იმ ადამიანებს ვინც პატივცემს ადამიანის ბუნებას ეს არის გულწრფელობა და შემოგივი სხვანაირად ნუ გამიგებ ეხლა პირადად ჩვენ მოგმართავ მაგრამ ძალიან დიდი ძალა გინდა დღეს ჩვენი რეალობიდან გამომდინარე რომ შენ შეინარჩუნო ღირსება შენ შეინარჩუნო დამოუკიდებლობა შენ შეინარჩუნო აი სითბო რაც ადამიანისათვის ყველაზე ძვირფასი არის და მე ვფიქრობ რომ დღეს თუ რამე გვაკლია ჩვენ ეს არ არის მარტო პური ეს არ არის მარტო ის გაჭირება ან თუნდაც ის ოცნებები რომელიც ჩვენთაგან ყველას გააჩნია და განსაკუთრებით შეღარიბებში მყოფ ადამიანებს პირველში ჩვენ გვჭირდება ადამიანებიდან სიტყვა გვჭირდება ხალხო ერთმანეთს უნდა მოვეფეროთ იმიტომ რომ ჩვენ მხოლოდ თანადგომა გადაგვარჩენს. ჩვენი უბედურება იმაში კი არ არის, რომ დაუშვათ თავობა არ არის ისეთი ჩვენ რო გინდოდა. ჩვენი უბედურება იმაში არის, რომ ჩვენ თვითონ არა ვართ ისეთები, რომ თვითონ გავერთიანდეთ და აირჩიოთ ის თავობა იქნება სიტყვაზე თუ დაუშვათ რაღაც მიმართულები, რომლის გარეშე ჩვენ ამ პრობლემებს ვერ გადავჭირთ. ამიტომ მე აბსოლუტურად გეთანხმები. პირველი რაც უნდა გაკეთდეს, ეს არის თავობათა შორის ხიდი გავდოთ. იმიტომ რომ ყოფილი თავობა ცდილობდა ყველაფერი გააკეთა რომ მენტალიტეტი შეეცვალა. რომელ მენტალიტეტზეა ხალხო ლაპარაკი? ქართული მენტალიტეტის შეცვლაზე კი არ უნდა იყოს საუბარი. პირიქით, ქართული მენტალიტეტის გამრავლებაზე უნდა იყოს საუბარი. ქართული მენტალიტეტი ხო ტოლერანტობის გვირგვინი არის, ხო ეს ჩვენ გენეტიკურად და კულტურით მოგდევს და აქედან გამომდინარე ადამიანის უფლებებზე რომ ლაპარაკობთ, რატომ არ ლაპარაკობთ თავად უფლებებზე? მე მინდა ვიყო ქართველი. არა იმ გაგებით რომ მე მინდა ქართველი ვიყო გვარი და სახელი. მე მინდა ვიყო ქართველი ჩემი გაგებით, ჩემი ყოფილ ჩემი გემოვნები და პირველი რაც გვაერთიანებს ჩვენ ამ ქართველებს და განსაკუთრებით თბილისში მცხოვრებ ადამიანებს და საერთო მნიშვნელი არის გაგება. გაგება არის სწორედ ის ფენომენი რომელიც განასხვავებს ნებისმიერ მცხოვრებს საქართველოში სხვა ერებისაგან. რატომ არის ეს? იმიტომ რომ ჩვენი დიაპაზონი, ჩვენი გამოცდილება, ჩვენი ყველაფერი ფაქტიურად ასახულია და გამოხატულია ჩვენი გაგების ნიჭში. ქართველი კაცის ნიჭი არის გაგების ნიჭი. იმიტომაც ახლა ჩვენ მაგრები პოეზიაში, მუსიკაში და ბევრ-ბევრ მიმართულებით ხელოვნებაზე არის საუბარი. ამიტომ დღეს, როდესაც ჩვენ ახალგაზრდობა, ზოგიერთ ჩვენი წარმომადგენელი სამწუხაროდ ვერ უგებს ახალგაზრდობას და ბევრი ახალგაზრდობის დიდი ნაწილი ვერ გიგებს ჩვენ თაობას. და პრობლემა იმაში კი არ არის, რომ ანისენი არიან ცუდი, ან ჩვენ ვარ ცუდი, ან პირიქით ჩვენ ვართ კარგი და ისინი ცუდი. პრობლემა იმაშია, რომ გაგება არ არის ჩვენ შორის და გაგება რატომ არ არის? იმიტომ რომ ერთ საერთოდ ადამიანებს შორის თუ არ არის გაგება, რას ნიშნავს ეს? არ შეიძლება ადამიანმა ადამიანს არ გაუგოს თუ ის გულწრფელია. თუ ადამიანი ადამიანს ვერ უგებს, ეს იმაჩის ანის ტყუის ან არ არის გულწრფელი. ჩვენ თაობას თუ ჩვენი ჩარეცხვა უნდა სიტყვაზე პირობითად ოღონდ დავიფაროს, ამ ცდელობა ხო იყო, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ მათ ვერ გავაგებინეთ ის და ვერ მიუტანეთ მათ ჩვენი ძალიან დიდი და უზარმაზარი გამოცდილება. ხო, ჩვენ რა შეგვა გამოცდილება? ეხლა წარმოებებსა და იმას ისეც ვერ ვაშენებდით, როგორც ევროპაში აშენებდით, ხო? იდეოლოგიის თვალსაზრისით ვერ დავიკვეხდეთ, იმიტომ რომ კომუნისტური დიქტატურა იყო და თავისუფლების ნომერ პირველი მტერი იყო, მაგრამ შემოგვიშენა რომ ადამიანებმა სადღაც მეცვიეკუთვნით თავისუფლება
რომ მაინც მოახერხე და შევინარჩუნა და დღემდე მოვიტანეთ. ეს ყველაზე დიდი გამარჯვებაა, რაც შეიძლება ადამიანმა ჩაიდინოს ჩემი საზრით ცხოვრებაში, რომ საკუთარი თავი შეინარჩუნო. დღესაც არის სხვა ჩვენ გარემო ისეთი, რომ უნდა იბრძოლოს საკუთარი თავი შეინარჩუნო, არ იყო პოლიტიზირებული, არ იყო ვიღაცის, არ იყო რაღაცა და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს ხიდი, რომ ავაშენო და მართლაც ეს ხიდი რომ აღარასოდეს აღარ ჩატეს, აი გაგებასთან დაკავშირებით უნდა აუხსნათ ახალგაზრდებს. იმიტომ ჩვენ შორის, აი ჩვენ თაობას შორის ძალიან ადვილი არის ურთიერთ, იმიტომ რომ ჩვენ ერთ ფილმებს უყურებდით, ერთ მუსიკას უსმენდით, ერთ საზოგადო ბოლო-ბოლო სხვა თუ არაფერი აკადემია გავიარე და ეს უბრალო სიტყვები არ არის, ქართული სუფრა აკადემია არისო. ქართული სუფრა ნამდვილად არის აკადემია, იმიტომ რომ აქ ჩადებული არის მთელი ჩაკრულია ჩადებული, აქ ჩადებული არის ადამიანის სული. აბასიანოთ საუბრობდით, სანამ ამ გადაცემა მომზადებოდა და თუმცა ჩვენ არ მომზადებული ვართ, რომ ერთი როჯერსი იყო ცნობილი უდესი ფსიქოლოგი ჩამოსული და უეხლა ათვალიერებს დაინტერესებდა რა ქვეყანაა, როგორ არ თხოვით 90-იან წლებში გვიკვირდებოდნენ, როგორც მე არ ვიცი, მაგრამ როგორც ერთ-ერთ რაღაც უცხო ტომს ან რაღაც ასეთი დამოკიდებულება იყო ჩვენს ვარ მივხვდით იმისა, რომ ძალიან ბევრმა იცოდა ჩვენი კულტურა და ჩვენი ღირსება და რაღაცა და ჩამოვიდა აინტერესებდა რა ხალხია რაღაცა და გადის თურმე ერთი თვე ჩვენ მასპინძლები, ჩვენი მეგობრები დაატარებდნენ რაღაცა, ხმას არ იღებდა და წასვლის წინ ასეთი რამე უთქავს, რომ აუღია ეს ყანწი და უთქავს, რომ მეო გაოგნებული ვარ, რომ თქვენო ისეთი ურთიერთობა გაქვთ აი სუფრიდან გამომდინარე, თქვენ საერთოდ ნევროზებით არ სოდეს არ უნდა და ეს არის უმაღლესი დონე ფსიქოთერაპიაო. იყო ხოლმე ასეთი შემთხვევები, ეს ალბათ ვინც ჩვენ გვიყურებს განსაკუთრებით ჩვენი თაობა და ამავე დროს ჩვენ თაობის კულტურას ვინც იზიარებს, ალბათ იმ ახალგაზრდებზეც არის საუბარი. როდესაც ჩვენ ვზივართ ხშირად ჩვენ რომ ვიკრიფებით ხო ერთმანეთს აღარძელოს ვსვავდე რა, მაშინ ინტერნეტი არ იყო, ჩვენ ინტერნეტი იყო ან სუფრა, ან ციგნი სიტყვაზე, ან დაუშვათ ქუჩაში დავდგებოდით, ვისაუბრებდით და ჩვენი ქუჩა იყო მაშინ ინტერნეტი, გვებულობდით იმ ამბებს, რასაც ვერ გებულობდით. ვერც რადიოთი, ვერც ტელევიზიი და ვერც ციგნები და ეხლა პირიქით მოხდა, ქუჩა ჩაანაცვლა ინტერნეტმა, იგებულობენ და ამას ჰქონდა ამ ურთიერთობას, ბიჭურ ურთიერთობას, კაცურ ურთიერთობას ძალიან დიდი, აი მოჰიკანები მაშინ ვიზრდებოდით. ჩვენ ეხლა ეს ცოტა ისეთი სიტყვები არის, მაგრამ სწორედ ის კულტურა, რომელიც ჩვენ დღეს შევინარჩუნეთ, უპირველეს ყოვლისა გამრავლებას საჭიროებს, გამრავლებას და მე მიხარია, გერო ყველანაირად ცდილობდი შენ თელ შენ ცხოვრებაში, რომ აი შენი იმიჯი, შენი აი თავისუფლება რაღაცა ბუნებრივად გამოგეხადა. სხვა შორის ძალიან ბევრ შურდა კიდევაც. ეხლა რატომ შურდა და რატომ შურდ, ხო? რატომ? იმიტომ რომ შენ თავისუფლება გიყვარდა. თავისუფლება არის შენთვის თავარი ფორმულა და არა დაუშვათ ვიღაცას რომ მოეწონო. გამიგე, ეს არის თავარი. ამიტომ იმისათვის რომ ჩვენ ვიყოთ თავისუფლები, პირველ რიგში ერთმანეთს უნდა შევუწყოთ ხელი და აი აქედან გამომდინარე ალბათ აი ეს გადაცემა სხვა შორის ჩვენ მოვიწევთ ალბათ, იმედი არის ახალ აუცილებლად ძალიან ბევრ ხალხს მოვიწევთ. და ჩვენთან ვინც იქნება ჩემო ამლეთ მოწეული ხალხი, ვინც ის ხალხის ვინც საზოგადოებაში გაერთიანდება, ჩვენ მე გამოვაცხადებთ, როგორ უნდა სანამ მოვაკითხონ, როგორ უნდა ტელეფონის ნომრებს მივცემ, ისინი სულ ყველა იმადგან ჩვენი საზოგადოების წევრები აუცილებლად ჩვენთან ერთად იჯებიან ხოლმე სათითაოდ ყველა ერთად არა, მაგრამ ჩვენს ეთერში და მათას მოისმენს საზოგადოება და ხალხი. ეხლა რა შეიძლება მე რამიდა ვთქვა ჩემო კარგო, აი ოთარ მეგვინა თუ ხუცესი რო იყო მსახიობი, კი რომ მსახიობი. ოთარ მეგვინა თუ ხუცესი თან ერთად მე სამფილში მომიწია თამაში, მთავარ როლში ვიყავი ორში და ერთში ეპიზოდში. უყურებდი ამ კაცს და ჩემი თავისთვის ამდენჯერ დამისვი ესეთი კითხვა, რომ აი შენ გივი სიხარულიძე, შეგიძლია რომ აი ესე სერიოზულად მიუდგე შენ საქმეს? ნებისმიერ შენ საქმეს, როგორც ეს კაცი უდება. მე ვუყურებდი ამ კაცს და ჩემ თავს ვეუბნებოდი, რომ ნუ ეს ვინ არის, როგორი პროფესიონალი იყო, აი შვილებს მიცავარ. მე მინახე ძალიან ნიჭიერი ხალხი, ძალიან აი ღმერთისგან დაჯილდოებული ნიჭით, მაგრამ ძალიან ზარმაცები და სიზარმაცემ გაუბედურა ის ხალხი. ესე იგი ეს იყო უდიდესი პროფესიონალი. ეხლა მე რაზე დავიწყე ოთარ მეგვინეთ უხუცეზე ლაპარაკი? ძალიან მეწყინა, რომ ვიღაცა ნაძირლებმა მივიდნენ ბაღში, ბიჭო, ალექსანდროვის ბაღში გაიხსნა თურმე, მე არ ყოფილვარ აქ თბილისში, არ ვიყავი, მისი ძეგლი და დააბტორი ის წარწერები და რაღაც. ეხლა ჩემო ამლებ, ერთი რამე ამ ხალხს მე ერთი რამე მინდა უთხრა რა საზოგადოება ჩვენსაც ხალხს, რომ შენი მტერისო იყოს, ჩემო კარგო, შენი მტერისო იყოს რა, შენ შეგიძლია თქვა რომ მე ის კაცი არ მიყვარს, მაგრამ არასოდეს
თუ ის ნიჭიერია თავის პროფესიაში, უნდა თქვა, მე არ მიყვარს, მაგრამ ის არის გენიოსი თავის საქმეში. აი მაშინ შეხარ კაცი. თუ შენ ამის თავი არ აგაკ, რომ შენ მტერზეც კი კარგი ილაპარაკო, თუ ის მაგარია ხო თავის საქმეში, მაშინ შენ უკვე აღარ არსებობდა. შენ წარმოგიდგენია, ლაპარაკი კი არ გააკეთეს შურისგან და ბოღმისგან, რომ ისინი საერთოდ არაფერი არ არიან და ოთარი იყო უდიდესი მსახიობი, მივიდა და დაამტვრია ეგრე. და ჩემი აზრი როგორია ოთარის მიმართ, ბატონი ოთარის მიმართ, რომ მე მაგალითად ოთარისნაირ მსახიობს, რამაზ ჩხიკვაძისნაირ მსახიობს, ყველა ქალაქებში დაუდგავდი ეგრეს, გადამარტოებს ქალაქში, ყველა ქალაქში. ეხლა ეს რატო დავიწყე ჩემო კარგო? რომ ჩვენი გადაცემებიც, სწორედ აი ამას უნდა ემსახურებოდეს, რომ ჩვენ უნდა ვიცოდეთ ავის და კარგის გარჩევა და რაც სწავლა ჩვენ უნდა ვისწავლოთ ის, რომ გულმა უნდა აჯობოს შენს ბოღმას. მე მგონი ისტორია ხო? ეხლა აი მაგასთან დაკავშირებით, საჩვენე ჩვენ ახალგაზრდობაში ყოველთვის ფიქრობდი და ქართველები ცოტა უცნაური ხალხი ვართ, რომ გვაქვს ეს გარკვეული შური ერთმანეთს მიმართ და ეს ჩვენი მინუსი არის, თუმცა ამ მინუსში შეიძლება რაღაც პლუსი იყოს. რას ნიშნავს ახლა ჩვენ რომ ვიღაცას ვშურს? თუ შენ ადამიანი შურს, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ მის უპირატესობას აღიარებ. აუ აბა, აი აი მე რა თქვენი კაცი, აი როცა შენ შურს ვიღაცის ხო და იმაზე ცუც ლაპარაკობ, იმ ხალხმა ხო იცის რომ ის არის გენიოსი თავის საქმეში. შენ ლანძღავ იმ ხალხის თვალში, შენ რა გამოდის, რომ შენ აღიარებ პირდაპირო შენ ახარ უსუსური, ის არის გენიოსი და რამე პრად გინდა რომ ის გადაპარო. ანდა ცინიზმით რო აი ესა ცინიზმი, საზიზღვრება. აი ცინიზმით დაჯილდოებული ხალხი ვინ არის, ცი შემოამლეთ, ვინც თავის ცინიზმური ცინიკური მოქცევით ფარავენ ვითომ თავის უნიჭობას და ამ დროს ათაჯერ მეტად ავლენენ. ბოდიში რომ ჩავე. აბსოლუტად გეთახვე. ეხლა აქედან გამომდინარე, რა შეიძლება ვთქვათ, რომ საერთოდ ადამიანი ადამიანის მიმართ არასოდეს არ უნდა იყოს შურით განწყობილი. ეს შენი საკუთარი თავის და მეუბნის უპატივცემლობა არის. მაგრამ ღმერთმა მოგცა არამარტო სიცოცხლე, არამედ უნარი განსაჯოთ. არამედ საშუალებაც, რომ ჩვენ გავხდეთ ისეთები, როგორიც ჩვენ გვაქვს, აი როგორიც ჩვენ გვინდა. პირველი რაც ალბათ აი ადამიანებს შორის არის გასაკეთებელი, არის ის, რომ უფრო მეტი სივრცე უნდა გავხსნათ. და ეს სივრცე რო გაიხსნათ, ეხლა შემოგი თქვენ თქვით, რომ აი დაანგრიეს ბოროტსოთ გაძარცვეს ეგრე, ეს არის შინელება, მაგრამ მოდი ახლა გულწრფელად ვთქვათ, რომ ქართულ ადამიანზე მოყვარული, მოყვასი, თბილი, სტუმართმოყვარე ფორმულა არის ასეთი, რომ სტუმარი ღვთის არისო და მე იყო ამაზე გამოკვლევები, საიდან მოვიდა ეს ფორმულა, რაღაცა და აღმოჩნდა, რომ შუმერებს ქონიათ კიდევ ეს სტუმარი ღვთისაო. დანარჩენი თვითონ ეს ფორმულა ეს აღარ ხო არც ერთ ერში არ ადებს. ეს თავისავად უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს და როდესაც შენ გენეტიკაში გიზის ფორმულა, ეს არის ქვეცნობიერიც, რომ სტუმარი ღვთის ანუ სტუმარი არის ყველაფერი, ხო? შენ რა თქმა უნდა სტუმარს უნდა მისცე იმაზე მეტი, ვიდრე შენ გაგაჩნია. და ამ დროს შენ რა არაფერი არ გაგაჩნია, ხო? ეს ფორმულა აღარ მუშაობს, აგრესიული ხდები, არამარტო საკუთარი თავის მიმართ, არამედ სხვების მიმართაც. სხვა ჯერს იგივე მოხდა საფრანგეთში. საფრანგეთში რომ ფაშისტები შევიდნენ, თორმე დედაშვილს, მამაშვილს, ძმები, დები ერთმანეთს უშვებდნენ გესტაპოში. აუ მე დაიწყეს ფრაგემ ერთმანეთს ლანძღვა გინება. აუ ჩვენ რა ცუდი ერი ყოფილვართ, ესეთი და ასე შემდეგ. გავიდნენ თუ არ ეს ფაშისტები რაღაც იმ წუთში შეიკრა ეს ერე და გამოაჩინა ეს უზარმაზარი ეროვნული ღირსებები, რაც მას გააჩნდა. ამიტომ ერთი რამ არის საჭირო, იგივე ჩვენი მთავრობის მხრიდან, იგივე საშუალო ფენის შექმნა აუცილებელია, რომ ჩვენ დავებრუნოთ ჩვენი სტუმართმოყვარეობა, დავებრუნოთ ჩვენი ღირს, ჩვენი შრომი დავებრუნოთ. ჩვენი შრომი და ამის შესაძლებლობა არის. საქართველო არის ერთ-ერთი უმდიდრესი ქვეყანა. ჩვენ გვაქვს უზარმაზარი პოტენციალი, რომ ჩვენ შევქნათ საშუალო ფენა, რომ ჩვენ შევუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას, იმიტომ რომ სხვანაირად ქართველობას დავკარგავთ. ქართველობა არ არის მარტო ენა, არ არის მარტო კულტურა. ეს არის საშუალება, რომ შენ მიაწოდოს სხვა ადამიანს, შენი დამოკიდებულება, შენი სიტყვა. ბიჭობაში როგორ იყო? შემოგი, კარგი ბიჭიაო, დასაც შეულობს გარეთ ხარჯასო. ეს ფორმულა, რომელიც თბილისმა შექმნა, ეს არის მართლა ტოლერანტობის წერვალი.
ეს არ არის ეკონომიკური კატეგორია. შეთა რუსთაველის არღოს, რასაცა გასემშენია, რაც არა დაკარგულიაო, ხო? ეს არის ჩვენი სურვილი. ჩვენ გვინდა რომ როგორმე ერთმანეთს ისე შეუწყოთ, ისეთ ეკონომიკური ურთიერთობები დავალაგოთ. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს და მთავრობას უნდა დაეხმაროთ ჩვენ საზოგადოებას ამ მდგომარეობიდან გამო. დავებრუნოთ ჩვენ ქართველობა, დავებრუნოთ ჩვენ ღირსება. ეს რეალურია, ჩვენ დიდარი ქვეყანა ვარ და აქედან გამომდინარე თუნდაც თქვენი ცხოვრება, ხო? ესე იგი, რა გაჭირებიდან მოდიოდა, როგორ მოდიოდა, რა პრობლემები ხო შეინარჩუნოთ საკუთარი თავი. რატომ არ უნდა შევინარჩუნოთ ქართველობა, ჩვენი ღირსება და დამოუკიდებლობა და თუნდაც წარმატება რატომ არ უნდა იყოს ჩვენი წილი და რატომ უნდა იყოს რომ უფალმა თუ ჩვენ სამოთხე გიბოძა, რატომ უნდა იყოს მათხოვრები ჩვენთან და იქ სადაც ჯოჯოხეთი უბოძეს იმ არაბებს და ასე შემდეგ. დღეს არის სამოთხე, ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი შევცვალოთ. ალბათ სწორედ აი ამაში არის რომ ჩვენ თაობას გადავცეთ ეს ჩვენი მდიდარი გამოცდილება, ის სიყვარული ადამიანი, ის ჩვენი უცნაურობები, იმიტომ რომ ამაზე მე წიგნები დაიწერება. ჩვენ ავაპირებ ჯერ აქედან წასვლას ამ ცხოვრები და ვიდრე ჩვენ ავნახავთ რომ ჩვენზე უკეთესები არ მოვლენ. აი ჩემო ამბლად ვერა რა მინდა თუ არო, ახლა შეელაპარაკობდი ეკონომიკაზე, ხო სწორი ვარ. ეხლა იცი რა, მე ვმუშაობდი ერთ-ერთ ფირმაში, რომელსაც ქვია ელეგანტ ლოჯიკი. გოჩა არევაძის მილიარდელი იყო და იმასთან ვიყავი public relations, საზოგადოებასთან ურთიერთობის განყოფილების გამგე. და ამათ ჰქონდათ ლოგო ესეთი, ბიზნეს ეტე ისკუსტვა, ბიზნესი ეს არის ხელოვნება. აი წარმოგიდგენი, ეხლა აი ზოგი ისე უყურებს ამ ბიზნესმენებს და ზიზღით. შეკაიდეთ მომიშვიდო, თუ არ შეიქმნება წარმოებები, თუ არ იქნება ბიზნესი, თუ არ იქნება მდიდარი ხალხი, ვერ იქნება ხელოვნება მაშინ, იმიტომ რომ უნდა ამაში ჩაიდოს ფული. შეიძლება 400 ბიზნესმენიდან 350 იყოს ნაძირალად ზუმწი და არაფრის შემქმნელი ხალხისთვის, მაგრამ 50 კაცი ხო გამოვა ისეთი, ვისაც თან ფულის შოვნა შეუძია, ნიჭერია და თან ეროვნული იდეალები აწუხებს და უნდა რომ თავისი სამშობლო იყოს ბედნიერი, ხო სწორი ვარ არა? ამიტომ ხო იმის არ იყოს, ეხლა მე რუსულად ვიტყვი ამ ლექს ომარ ხაიამს აქვს ესეთი ლექსი: შოლია ტრეზვი ვისელია ისკალ ივინა ვიჟუ მიორტმაა როზა სუხა იჩერნა ონის ჩასნეა ჩომ ტიბილა ვინავატა იაბილა ჩერეშურ ვესელა იპიანაო. აი წარმოგიდგენია, ჩერეშურს ჩერეშურ რო არის, ხო? არ პატიოს მერცი და იქვია ესეთი ლექსი: ხოც მუდრეც ნიკუპეც ინეკოპით დაბრა трудно мире и мудрому без серебра бедная фиалка от нищества под забором никнет а богатая роза красна и щедра охедал ай эсеги майнц дидаре каци брдземсац ки унда пули имисвис унда ро ам брдземма брдзрулат моихмарос эс пули და არასრულელურად, ხო სწორი ვარ? მაინც ყველაფერი ეკონომიკაზეა დამოკიდებული და შესწორეთ თუ ჩემო ამლეთ, რომ ჩვენ უნდა ვისწავლოთ სწორად ცხოვრება, კაცო. ესე არ არის შენო, ესე იგი თავაღები ზოგი იძახისო, მე ზოგ, ეხლა საქართველოს ერთი უბედურობა არის, ყველას გონია რომ მინისტრად დაიბადა, პრეზიდენტად დაიბადა პირველ კაცად და ესე იგი ანეკდოტიც რო იკი იყო, რომ ჯარშიო ქართველები პირველ მეურეს კი არ ეძახიან, პირველი ყველა პირველია, ხო გამიგე? ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ჩემო კარგებო, რომ ვიღაცა საპირველოთ არის დაბადებული, ვიღაცა მეორე უნდა იყოს, ვიღაცა მეათე, ვიღაცა 1000 მეხუთე და შეიძლება მილიონის შემდეგ იყო, მაგრამ შენი ნიშა გაქვს ამ ცხოვრებაში და გაიხარე იმითო ის პირველია და ესაძე რომ შენ პირველი ვერა, მაგრამ იქნება მეასე გახდე, გახდე 99-ე. კაცო, ეს ყველაფერი ტოლვაა, ხო, იმისთვისო ჩვენ რაღაცა ცხოვრება ავაწყოთ და რაღაც სწორად ვიაზროთ. და ახლა რა მინდა თქვა? ჩემო არა, მე ესეთი პატარა ლექსი მაქვს რა, რომელიც მიუძღვენი დროს. აი დროს. მე ვნახე საათის ის არის, ციფრებზე მოძრაობდა როგორც მისანი. რა იყო ნეტა მისი მიზანი? კაც დრო უნდა და მოეკლა სწრაფად და ხარხარებდა მაშინ მისანი. მხოლოდ დროისთვის საათის ისარს, ვით მშვირდი ისარს, აი ვინახწევს თავის ნახტ მისანს. ეს რაზე დავწერე ეს ლექსი, რომ ბითურია ის კაცი, ვინც ცდილობს რომ დროს გაუსწორს, უბედურია ის კაცი, ვინც დროს შემორჩება, მაგრამ ბედნიერია ვინც შეძლებს იდილიასთან, იდილიაში შესვლას დროსთან.
ესეთები ძალიან ცოტა არიან, მაგრამ უნდა ვეცადოთ, ხო, დროს ადიდა. ეხლა აი ზოგს უნდა რომ დროს გაუსწროს. ეხლა აი წარმოგიდგენთ დროის გასწრება ეს იგივეა, რომ დინარის საწინააღმდეგო მიმართულებით ჩქარ დინარეში იცურავო. ეს არის სასტიკად დამღლელი და უაზრო, ხო, სწორია? თუმცა ბევრჯერ გიცურავი. მე ბევრჯერ მიცურავია. იცი რა, სხვათა შორის ცხოვრებაშიც მიცურავია დროის საწინააღმდეგო და რა თქმა უნდა ყოველთვის დავმარცხდი. და ესეც ის არის, იცი, გამოცდილებაა, რომ მასწავლა რომ გივი ისოდე რომ არ გამოდის ცურვა დინების საწინააღმდეგო. გენიალურად არის ნათქვა მე რა, კაც ხვრელიდან, გველს ხვრელიდან ამოიყვანს ენა თქმილად მოუბარი, ხო სწორია, ხო არის? და მე ჩათრევასო, ჩაყოლა ჯობიაო, ხო, ხო სწორია? ეხლა წარმოგიდგენია ჩემო ამბლეთ, რომ გაქანდა ეხლა და დაეტაკო კედელს და ბეტონის კედელი აღმოჩენს, თავით გაგეწყრა თავი და იმხელა სულები რო იყო რომ გაქანდა და მეორეჯერ კიდე დაარწყა იმ ადგილას, ნუ ხო უნდა ისწავლო რომ იქ ბეტონის კედელია და ეძებო გასასვლელი, ხო? ეს ხო არის ცხოვრებაში ეგრე და ეხლა კიდე მეორე რამეს გეტყვი. აი ეს გადაცემა რო ყოფილიყო, არა, ეს გადაცემა კი არა, ტელევიზია რო გაგეხსნა შენ, ეხლა ხალხმა არის ის, ხო, რა წვალება და რა უბედურობა გადაიტანე და რა წინააღმდეგობები ჰქონდა და პატიოსთან გეტყვი, ერთი ხანობა ვიფიქრე რომ ბიჭო, ამ კაცმა ამდენი ენერგია ჩადო ამ საქმეში, ესეთ განადგურდა, თუ რამე კაპი გიქონდა ყველაფერი დარჭა უფულოდ, ოჯახში საჭმელი ვეღარში აქვს და ამიტომ რა მოხდება, ეხლა ვერ გახსნას რა უბედურება მოხდება მეტი, მაგრამ მივხვდი რომ შენზე იმუშავა ზუსტად ამ სიტყვებმა. ებრელებს ივრითის ენაზე აქვთ ესეთი გამონათქვამი: ენდაბარ ჰაუმეტ ლიფნე ჰარაცონ, არ არსებობს ზალა, რომელსაც შეუძლია წინ აღუდგეს დიდ სურვილს. ესე იგი, შეში იყო უდიდესი სურვილი და რახან დიდი სურვილი იყო, მიაღწია იმას, რაც გინდოდა. და მეორე, იქვია ნათქვამი: იმ რო ახშავ ემათაი, თუ ეხლა არაო, მაშ როდის გავო, გადადებული საქმე უბედურებაა. ის საქმე, იმ საქმეს, რასაც დაიწყებ, დროზე უნდა მიყვანა და ბოლომდე და დაწყება და ბოლომდე მიყვანა. და შენ მე დამანახე, რომ შენის კაცღა, რომელმაც აი ეს შეძლებს და რა თქმა უნდა მე მინდა მადლობა მოუხადო იმ ხალხს, ვინც შენ გვერდში დაგიდგენ და შენი საქმე წინვალე დააგვირგვინეს. აი ვინც არიან ესენი, მე არ ვიცი, აი მე ტელევიზიის, ჩვენი ტელევიზიის, შენი ტელევიზიის სახელით ჩვენ გადაცემაში მადლობას უხდი მათ, რომ ეს ტელევიზია შედგა, თან სახელი მოიგონე გადასარევი ახალი საქართველო და მე ძალიან მომწონს აი ახალი საქართველო. ჩემოგი ახლა შენ ესეთი საინტერესო განწყობა შექმნი ჩემში, მე არ ვიცი ახლა ტელემაყურებელთან დაკავშირებით რა განწყობა არის, რა იმედია რომ იგივე რომ გულწრფელობაზე გამომიწვია, იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანებისათვის არის სითბო და სითბო არის გულწრფელობა. სხვა შორის ცხოველებს კი გზნობს ადამიანის გულწრფელობას. საკვარისია შენ რაღაცა შეგეშინდეს რომ მაშინ გამოგეკიდება, მაინც დამაიც ეს. აო, აბა ბიჭო. შენ არ გეშინა და გულწრფელი ხარ, ხო? არაფერი არ შეგეხება შენ პირიქით, ყველა პარტი ხცე, ყველას უყარხარ, მაგრამ სამწუხაროდ ცხოვრება ისეთი არის, რომ ხანდახან აუცილებელია თავი დაიცვა და თავდაცვასთან დაკავშირებით აგრესიულობა მოხდება. ბოდიში შეიძლება ერთი სიტყვა, აი ბოდიში რომ შეგაწმოდინე. აი მოგიყვები ესეთ რაღაცას, ეს არის 100% ნაბავი, რაც მთელმა აფხაზეთმა იცის. აფხაზეთში შენ შენ და კაცებსაც ყოფილიყარ ხშირა ტიბაში რა ქვია, რიცაზე, ზემო ტბაზე. ზღაპარი. რიცა ზამთარში ჩემო ამლეთ ბოდიში რა რო შეგაწოდე რომ მეტი არ მომიოს. იხურება ზამთარში იხურება, საერთოდ იმ გვერახვალ 10 მეტრიანი თოვლიდებს. და ყველაფერი დახურულია ის. აღარ არსებობს კურორტი ზამთარში, არ არსებობს. და ერთი ქალი რუსის ქალი ამათ ქვია განდეგილი უკაი, რომელიც გადის ტყეში, საერთოდ. აი ხო არიან მონაზვნები და ბერები, რომლებიც იმაში არიან ეკლესიებში, ხო? აძრიდან გადის და გადის ბუნებაში. არიან ეგეთი. და გავიდა ბუნებაში, ბიჭო და სასწაული. გითხრა, მოვიდა სამთარი, მაგიშვილი არ იყოს. კაციშვილი ჭაჭანება არ არის და ეს ქალი ტყეში. და მაგათ იციან, აი მაჟალო ვაშლი პანტა, რაღაცები აი ესეთი რაღაცებს აგროვებენ მთელი ზაფხულის განმავლობაში, როცა იახ, აი როგორც დათვი მაგალითად თო იმაშება, დათვი არ ვადარებ, ისინი წვინდანები არიან, მაგრამ დათვმა იცის, რომ მთელი ზამთარი მე უნდა ლოკოს თათები. იმიტომ რომ უნდა იყვებოს კარგად ზაფხულში, რომ მე ზამთარი გაატაროს. ამ ქალმა მთელი ზამთარი გაატარა ლოცვებში. და გამოვიდა გაზაფხული.
დაადანა თოვლი ბიჭოთა დგას მუხლებზე და ილოცება ღმერთს ავედრებს ჩვენ ერთ ცოდვილებს ჩვენ რო ვართ და სამყაროს და უცებ ეს მის ხავდის ხმა და მოიხედა ბიჭოთა აი 3 მეტრიანი დათვი აი ესე ყავზე შეყენებული და შემოტრიალდა და აი ამ სიტყვებით ну что мишка что с тобой почему ты такой злой мишка что с тобой то ეს დათვი აი ესე შეყენებული ფეხებზე ჩამოვიდა ოთხივე ფეხზე და ცუნცულით წავიდა. აი ჩემო კარგო, შენ ნათქვამ სიტყვებს, შენი ნათქვამ სიტყვებს უკეთებ, ესე იგი ბეჭედს ურტყავ. ხედავ რა არის ძალა, სულიერება რა არის. ისეთი გულწრფელი იყო მისი ნათქვამი, იმდენად არ შეეშინდა მას არაფრის. რომ აუ, ცხოველმა იგზნო, ეს სისუკალე, სიწმინდე ამ საოცარი წმინდა ქალის, მე მონაზონის და ადგათა წავიდა. აქედან მორალი რომ ყველა მე მინდა მთელ ხალხს მივმართ ახლა მე არც არავისი მოძღვარი არა ვარ მე იმდენი ცოდვემი მაქვს რომ სოფლიოს ეყოფა როგორ გეკადებ მე როგორ ვიკადებ რომ მე ვინმე დამოძღო მაგრამ ერთი რამეა რომ ჩვენ უნდა ვეცადოთ ჩემგან დაწყებული შენამდე და ყველას ყველამდე რომ რაც უფრო შეგვიძლია ვიყოთ ადამიანები ერთმანეთის მეორ და გვიყვარდეს ერთმანეთს ხელი შეუწყოთ ხელი შეუწყოთ და ერთი ესეთი ლექსია რუსული რა მინდა ეს ლექსი გითხრა ora ai la Alexia mis milubov milu yulad unirasia milubov svayu skaranini krespas davilina magili slava bogu skazali opa no vdrug stala lyubovis groba ukarizmena nam kivaya chto ж ви сделали я шивая itsira sadats nagdi siparulia sadats sitboa sadats aris gulis sitrpele იქე ვერ არის ვერ დაბარხავს სიყვარულს. სიყვარული არის უკუთავება. გეთახო. ეხლა იმიტომ დავიწყე მე გულწრფელობაზე საუბარი რომ ეს არის ყველაზე დიდი დეფიციტი, ეს ოქროზე ძვირფასი არის. ეს თუ რამე არსებობს ადამიანთვისებებში, აი ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის გულწრფელობა. გულწრფელობა მოდის უპირველეს ყოვლისა იქიდან რომ შენ არაფრის არ გეშინია, შენ თავისუფალი ხარ და შენ პასუხ აგებ შენს თავზე. კონცფელობის საფუძველი ეს არის. შენ არა გაქვს კომპლექსი და აქედან გამომდინარე შენ არა გაქვს აგრესიულობა. ქრისტიანობა რატომ მიიღო ქართველებმა? ხო შეიძლება ჩვენ გავხტარიყავით მაღმადიანები და შენ მთელ იმას დავიპყრობთ ახლა და ვიქნებოდით შეიხები და არ ვიქნებოდით ამ გაჭირებაში და როდესაც ქართველ ადამიანს უჭირდა უნდა გასცეს და არაფერი არ აქვს, იმაზე დიდი ტანჯული მე არავინ არ მემაჩნია, ხო? მაგრამ ჩვენ რატომ ავირჩიეთ ქრისტიანობა? ეს ყველაზე სერიოზული კითხვა არის, რომელიც აუცილებლად უნდა დავსვათ. უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარდა ღვინო. და ღვინო რატო გვიყვარდა ჩვენ? იმიტომ კი არა რომ მარტო ჩვენი კულტურა იყო, იქ დაუშვათ, ღვინის ქვეყანა იყო. ღვინო რატომ გამოგიგონეთ? იმიტომ რომ ღვინო არის სწორედ ის კატალიზატორი, რომელიც ადამიანს განსაკუთრებით ქართული სულის მატარებელს, ქართული კულტურის მატარებელს გააღვიძებს მის გულწრფელობას, მის სითბოს. და სითბო რას ნიშნავს? აგრესიულობა აღარ არის შენში. და თუ აგრესიულობა აღარ არის, მაშინ ქრისტიანული ბუნება იბადებს ადამიანში. და აი სწორედ ეს არის, რომ ის განდეგილები, რომლებიც ცხოვრობდნენ ამ ჯუნგლებში, უდაბნოში, ტყეებში, მათ აგრესიულობა არ ჰქონდა. მათ მხოლოდ სიყვარული ჰქონდა. მათ სიყვარული. სიყვარული მაშინ იბადება, როდესაც შენში აგრესიულობა არ არის. მაგრამ სამწუხაროდ, ცივილიზაციის უბედურება იმაში არის, რომ ყველაზე დიდი სენისაგან ვერ განთავისუფლდა კაცობრიობა და ადამიანი. ეს არის აგრესიულობა, ეს არის ერთმანეთს მიმართ აი მიუტევლობა. ერთმანეთს მიმართ რაღაცა შური, განსაკუთრებით ქართველებში ჟღავდება, მაგრამ ამის წამალი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ. ჩვენ უნდა შევქრათ ადამიანური გარემო. ჩვენ უნდა შევუწყოთ იმ ადამიანებს ხელი, ვისაც უჭირს, იმიტომ რომ ის არის კატალიზატორი ჩვენი ხასიათის, ჩვენი გულწრფელობის, ჩვენი დამოკიდებულება. თუ არ იქნება საშუალო ფენა, არ იქნება საქართველო. ამიტომ თავრობამაც, ერმაც და ბერმაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ როგორმე შევქრათ ისეთი გარემო, მის როდეს უმდრეს ქვეყანავთ, რომ აი ქართულ ადამიანმა და საქართველოს ცხოვრება ყველა ერმა, როგორც თქვით, რომ იყოს იმ ფორმულის მატარებელი, რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგული. აქ სულზეც არის ლაპარაკი და სულის იმ გამოვლენებასაც, რასაც დაუშვათ
მატერიალური ურთიერთობა ქვია ადამიანს, როდესაც შენ დაპატიჟებ და ღვინოს დაუსხავ, ხო? ეს უკვე ქართული ბუნების მწვერვალი არის და ამასთან დაკავშირებით უზარმაზარი გამოცდილება გაგვდა. სწორედ ეს გვინდა ჩვენ ახალგაზრდობამდე მივიტანოთ, რომ პირველი რაც მთავარი არის, არ გეშინოდეთ სიმართლის, არ გეშინოდეთ გულწრფელობის, იმიტომ რომ გულწრფელობა არის ერთადერთი ფორმა ადამიანის, რომელიც ზრდის, რომელიც ავაშკაცებს არამარტო სულს, არამედ სხეულსაც და თუ ჩვენ გარემო არ გექნება და თუმცა ჩვენ ვინმე შეგვიშლის გულწრფელობაში ხელი და თუ მართლაც ამ სიბინძურეში, ამ ჭაობში ვიტრიალებ და მარტო პოლიტიზირებული იქნება ჩვენი ჰაერი და გარემო, ვერასოდეს საქართველო ფეხზე ვერ დადგა, იმიტომ რომ საქართველო პატრიოტიზმი ადამიანების ზურგზე იდგა ყოველთვის და პატრიოტიზმი ადამიანები იყვნენ საქართველოს მამები, დამფუძნებლები და ხოლმე ასე იქნებიან. ეხლა პატრიოტიზმში მე არავის არ ვეჯიბრები, მაგრამ პატრიოტიზმში მე გულისხმობ იმას, რომ პირველ რიგში უნდა გიყვარდეს შენი სამშობლო, არა? უნდა გიყვარდეს შენი მეგობრები, უნდა გიყვარდეს შენი კულტურა, საკუთარ თავს პატივს უნდა სცემდე და ჩვენი მეობის ხერხემალი ყოველთვის უნდა იყოს ჩვენი თავის, რომელიც ჩვენი შრომით, ჩვენივე ნიჭით უნდა მოვიპოვოთ და უფრო მეტი ძალისხმევა ჭირდება ამ თავისუფლების შენარჩუნება და კიდევ ერთხელ ვამბობ, რა ძნელია ისეთი ცხოვრება, როგორიც გაიარა ბერმა ჩვენმა თანამოაზრემ, ჩვენმა თაობამ, იმისაც შენარჩუნებინა. აი, ჩემო ამბლეთ გენაცოლო, შემიძლია მე არ ვიცი თქვი თუ არა, თარხან მოურავიროა. კი, კარგი. ჯადაცემა რომ იყავს იმაზე, რა ქვია, რა ისა, რა ტელევიზია ეგა, ობიექტივში. მე აი ხშირად ბექას მიცავა ჩემსას, ვზივარ ხოლმე და როცა მაგის გადაცემაა, ყველა გადაცემას გადავთავ იქეთ და უსმენ მას, რატო იცი, მიხარია როცა ქართველი კაცი ეროვნულ საკითხებზე ლაპარაკობს. მე რა არიცი, მე არ მიყვარს, როცა კარგი მოსაუბრეა კაცი, კარგი ორატორია, მაგრამ მისი ორატორიის უკან ღრმაცოდნა არდევს. აი რომ უსმენ ხოლმე ამ თარხან მოუბრავს, რა ხედავ, რომ მის საუბარში საოცარი განათლება დევს, საოცარი ეროვნულობა დევს და რაც მთავარია, ის ახალგაზრდობას ეუბნება, რომ ახალგაზრდებო, გევედრებით, კი არ გეუბნებით და აუ აუცარა, გევედრებით, გიყვარდეთ თქვენი საქართველო, გიყვარდეთ თქვენი წარსული, გიყვარდეთ თქვენი მამული და მე ისე რა, ახლა ეს სისულელე არსებობს, ეჯიბრები არა თქვა ეს ტელევიზიები, არა ჩვენ უფრო მაგარი ვართ, ჩემი გადაცემა უფრო მაგარია, შენი არ ვარგა, კაცო, მოიწონე სხვისი გადაცემა და გამოგივა შენს კარგი გადაცემა. როგორც კი დაიწყებს სხვის ძაგებას და ავად მოხსენებას, შენიც გაგიბუჭებ, იმიტომ რომ უფალი ხო იცი როგორ არის, იმასავით, რასაც მოისურვებს სხვისთვის, კარს მოისურვებს, კარს დაგიბრუნებს, ცუც მოისურვებს, ცუც, ხო სწორია, ეგრე ხო არის ცხოვრებაში? ეხლა მე რა ამიტომ თქვა, მე აი რაც შეეხება ჩემო კარგო, ეხლა მე გადაცემში სულ ამბობ, რომ მე ეხლა ჰომოსექსუალისტებს მილაპარაკე, ესო არ მომწონს, ეხლა მე პარადები და რამე არ მინდა რომ საქართველოში იყოს, ხო? მაგრამ მე ყოველთვის ვიძახი, რომ მე ვერავიტან ისეთ ადამიანებს, რომელიც მაგალითად იწყოს ჰომოსექსუალისტი, რა ცემო, არ ადამიანად არ ჩათვალო, როგორ გეკოტრება კაცო? ისინი ჩვენ ისევე უნდა მივიღოთ ყველაფერში, როგორ ჩვენ ერთმანეთს ვუყურებთ. იმიტომ ის ჩვეულებრივი ადამიანია, ზმაო და იმ მდგომარეობაში შეიძლება მე უყოფილიყავი რა მდგომარეობაში ის არის და ესე იგი ვიღაცა უნდა გამლანძღოს, რაღაცა ზემოდან მიყუროს. ის არის ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩვეულებრივი შენი მეგობარი შეიძლება იყოს და უფრო მეტი მეგობრობა გაგიწიოს, ვიდრე ძალიან ვაშკაცად რომ მოაქვს ვიღაცას თავი. აი ეს არის ჩემი ნაღდი დამოკიდებულება. ოღონდ არ მიყვარს რა, როცა აი მე მამაკაცი ვარ და შენ გახვალ თავზე, რომ აუ გინდა რა შენ ესეთი უნდა იყო, ან ისო რო არის, აი ისეთი და ის გეუბნება, რომ არა იცი რა, ჩემი ამბავია კარგი და შენი ცუდია, არა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ ჩვენი ადგილი და ჩვენ არასოდეს ერთმანეთს გული არ უნდა ვატკინოთ. მე მგონი შეცხო ამაზეც ახლა. ახლა მე მაგასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ რა თქმა უნდა ყოველას აქვს არჩევანის უფლება და ამაში არის ადამიანის ღირსება და ყველაფერი და თავისუფლება და თუ ადამიანმა ერთია და აქვს არჩევანი, კონდეს მა თავისი კულტურა, თავისი მსოფლმხედველობა, ეს მისი პრობლემა არის. რა თქმა უნდა, ეს თავისუფლება არ უნდა უზღუდავდეს სხვას თავისუფლებას და თავისუფლებას არ უნდა ახოვდეს სხვის თავისუფლებას, იმიტომ რომ გემოვნება
გემონებაზე არ კამათობენ, გემონება ეს არის ფენომენი, რომელიც ადამიანს გააჩნია და აქედან გამომდინარე, თუ დაუშვათ მსგავსი რაღაცები არის ჩვენ კანონითაც, კონსტიტუციითაც, ჩვენი იქიდან გამომდინარე ტოლერანტობა გვახასიათ ეს იმასთვისაც შემგუებლები ვართ გარკვეული კულტურების მიმართ და ესეც თავისებურად უკვე გარკვეული კულტურა ჩამოყალიბდა, მაგრამ ერთი რაღაც არის, რომ ჩვენ მაგალითად ხო ახლა მე გეთახვებით რა, ჩვენ პერიოდში ცოტა სხვა სიტუაცია იყო, მაგრამ რეალობიდან გამომდინარე მე შემიძლია ვთქვა, ახლა ძალიან ისე გულწრფელად შემიძლია ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ არასოდეს აგრესიულობასთან ნორმალურად არ აგრესიულობა მეძისგან ეს გამორიცხო, ეს გამორიცხვა. მეორე მხარე არის, ჩვენ ხო ვიცავთ უმცირესობის უფლებებს, ხო ვიცავთ. ეხლა მოდი დროებით მაპატიებენ ეხლა მორწმუნე ადამიანები, მაგრამ რელიგიას არ შევეხები და ვილაპარაკებთ რაღაცა აი სხვა განზომილებებიდან გამომდინარე. ჩვენ არ ვეხებით, ჩვენ არ ვამბობთ, რომ ეს არის დაუშვა ცოდვა, არ არის ცოდვა. ადამიანური იმედა ვსაუბრობთ, რომ გაგების დიაპაზონი გავაფართოვოთ. არა, ჩემი უფლებებიც მე ხო მაქვს ჩემი უფლებები, ხო? არა, ხო დამასვან მე, მინდა ვიყო საქართველოსში და მინდა ვიყო ქართველი. რატომ არიცავთ ჩემ მენტალიტეტს? რატომ არიცავს კონსტიტუცია? რატომ არიცავს მთავრობა? რატომ არიცავს საზოგადოება? იმიტომ რომ დღეს იყო ქართველი სიტყვაზე ატარებდე მამაკაცურ ღირსებას, წამგებიანი გახდა ხალხო, წამგებიანი გახდა. წამგებიანი იმიტომ გახდა, რომ ხედავთ ახლა, აი ავიღოთ დაუშვა დასაქმების ბაზარი. რა ხდება იქ? დასაქმებულები ნარიან. ცირთა ღმერთვა ქნას უფრო მეტი ქალი დასაქმდეს, მაგრამ გოგები არიან დასაქმებული, ქალები არიან და მამაკაცის პროფესია ხალხო გააქვს. არ უნდა იფიქროს ამაზე მთავრობამ. სად არის მამაკაცები? რა თქმა უნდა, მამაკაცები ძალიან ცუ ეხლა საჭიროებია უმცირესობაში დავარდეთ ნავი მამაკაცები. ხო, ეხლა ჩვენზე იფიქროს მთავრობამ რა, ჩვენი უფლებები დაიცვა. დაგვიტოვეთ თქვენ მარტო საჭენ, თან ისეთ მანქანის საჭენ, თან ესე იგი მოძველებული 10 წელიანი მანქანის საჭენ. გაიხედეთ სად არის დასაქმებული მამაკაცები. მანქანაზე აგურებს იდავენ და რაღაც რასაკეთებენ? თოხნაც კი ფაქტიურად მე მგონი ბარი და ნიჩაფით აღარ დარჩა საქართველოში, ეს გაიტანეს, ხო? აქედან გამომდინარე, თუ ჩვენ ეს არ გამოვასწორებთ მდგომარეობა და თუ მამაკაცი არ გახდა მომგებიანი მამაკაცობა, იმიტომ რომ მამაკაცი რომ იყო, ცოლს უნდა მიხედო, შვილები და ოჯახი შეინახო, უნდა შემოიტანო, ქვეყნის ხერხემალი უნდა იყო, ეროვნული ღირსება უნდა ატარო და სად არის ეს? მე გავგნებასა ვარ. შენ უკვე შენს ავტორიტეტს ოჯახში კარგავ, არ მუშაობ, არაფერს არ აკარ, ქალის ხარჯე ხარ. შენ უკვე ძალაუნებურად მეორე ხარისხოვანი კაცი ხდები. და რატომ? რატომ არ აკეთებს თავრობა არაფერს? რატომ? აქ ძალიან სერიოზულია, ხო? მოდი განვიხილოთ, ჩემოგივი ასეთი რაღაცა. ეხლა რა სფეროები არის ზირითადად საქართველოში? საბანკო, რომელიც სხვა შეიძლება ცნობისათვის 4% არის იქ ქართველების წილი ამ საბანკო სექტორში. არ გეგონოთ ეს ქართული ბანკია თუ რაღაცა სხვა, ეს არის უცხოელების ბანკი, მაგრამ მე ხომ მათ უფლება აქვს და პირიქით ინვესტიციები გინდა რომ უცხოეთზე შემომარ. ეს სხვა თემაა, ჩვენ ამაზე გვესაუბრია. ეხლა აქედან გამომდინარე, ბანკებში ხო საბანკო სექტორში ძირითადად გოგოები მუშაობენ, რა თქმა უნდა სიმპათიური და ასე შემდეგ. ეს ერთი. თუ რამე მომსახურეობის სფერო არის, ყველგან გოგოები არიან, ჟურნალისტები მე მივეხარმები სულ გოგოები არიან. то сперва არ დარჩა და აქედან გამომდინარე თვითონ ქალბატონებსაც არ აწყობთ ასეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ მათაც უნდათ, მათ ხო პროფესია, მათი პროფესია არ არის მარტო დაუშვათ ის, რასაც ფლობენ და რაშიც ისინი ფულში არ, მათი პროფესია ძირითადად მაინც დედობა არის. აუ შენ გენაცალ აი ბოდიში, დედა თუ არა ბოდიში, რა ჩემო ოქროს კაცო, რა არის ეს ქალის პროფესია? უპირველეს ყოვლისა არის დედობა და ეს არის ის პროფესია, რომელ პროფესიასაც აი როგორ გითხრა, საზღვარი არ აქვს, იგი უკიდეგანოა როგორც ოკეანე, რა, შუათვარე ოკეანე და ქალი მაშინ გძობს ქალობას, როცა ის დედის სტატუსში წარდგება ქვეყნის წინაშე. ეხლა მე რა მინდა გითხრა? მაგი ჟული არ იყოს რა. მე ხო აი ხა ხო თი ჰომოსექსუალის შეხედა და მე არცეთ ვარიანტი, მე ვერ ავიტან იმასო, ნებისმიერი ადამიანი დაჩაგრონ. რა თქვია? რაზე ჩაგრავ თმაო, შენ ვინახარ? მაგრამ პირველი მტერი ვარ აი ესეთი მწერლების და ისეთი მოღვაწეების, რომლებიც წერენ დედამისზე საცისკარაღაცებს. ეს არის ქართველ კაცს, ქართველ კაცს ყველაზე დიდი საფიცარი ყავს დედა, ღმერთი და ოჯახი და იმაზე რომ აუგათ დაწერ, ამას ვერ გაპატიებ, ვერ ცმე, ვერ შენაპატიებ და ვერ ჩემი ქვეყანა, ხო სწორი ვარ არა? ხო არის ეგრე ძმაო? ხო და ერთი რამე კიდე მეორე გითხრა. მე არც იმისი მომხრე არა ვარ, აი არის რომ
მაგალითად აი გოგონა ვერ იქცევა ესე რა სწორად ოჯახში როგორც ოჯახს უნდა და აუ იმას დაძლევენ მოსაკლავად და ცემენ და არა რა ეგეთი რამის სასტიკის რამდენ ხარ მატეო ფალკონეროა მატეო ფალკონე პოსვერმერინას ეხლა მატეო ფალკონე რა თქმა უნდა ერთი მხრიდან რომ შეხედო ძალიან ვაჟკაცია რომ თავის პატარა ბიჭს არაპატია ესე იგი ხალატი და ჩაუშვა კაცი მაგრამ მეორე მხარეს შეხედე სადიზმი თავის პატარა ბიჭს კლავს ხო ვითომ იმიტომ რომ იმისგან კაცი აღარ დადგება რა ვქნა მე აი მატეო ფალკონეს ამ აი დედაბოც ვერ ვიზიარე მიცი მე მესმის რომ დავსაჯო ან და დავსვა და დავარიგო ეს არის საშინელება შვილოს შეიძლება მაგრამ შვილის მოკრა ხევის მერი გოჩა ყაზმეგის გენიალური ნაწარმოებია ვაშკაცურ ნოტაზე მაგრამ ვერა ვერ ვიზიარე მე შვილის გესმის ხო მერას ვიზაკი სისასტიკეს მაინც ვერ და აი სხვათა შორის ჩემო ჰამლეტ ბათუმში წევესარი ესეთ შევესარი ესეთ რაღაცას რომ ვარ ჩასული დასაფლავებაზე მე ბათუმი ძალიან მიყვარს და ბათუმის საპატიო მოქალაქეობა მომცეს ახლა 70 წელს დაკავშირებით და ჩასულა ჩემი მეგობარი გარდაიცვალა აჭარელი კაცი და მოვიდა წვიმა თქეში წვიმა მოდის აი თქეში და ყველა შეეფარა სადაც არა და რა ვნახე პირველად ნახე არ მენახა რა ბიჭო საფლავი ამოთხრიდი სუწყოლი წავს გული გამისკდა რა ბიჭო რა რა ვარ ამ წყალში უნდა ჩაუშვა ხო და უცბად ხედავ შეფარებულები არ და ხედავ რაღაცა დასაფლავების მანქანა მოდის აძე ხო გახსოვს ანარი მაგარ ისა საბარგო იმით გადაფარებული ზეთ შავი ბარხატი და კუბო და რო ამოვიდა ეხა მე ვიქე ალბათ წვიმა რომ მოდის ხალხი ქვემოთ დაჩა ვერ ამოყვა და ამოლე როგორ უცბად იქიდან ამან დაუშვინა ძღოლმა იქეთ ორი მესაფლავე დგას კლიონკები აქვს წაფარებული თავზე ცელოფანი სადა ხარ რამდენ ხარ ბიჭო ამან თქვა რა ქვია რეაქტიული ციტულავი ხარ ვიყავი მოვიყვანე რაო ვა უკვე ხო და გამოეკანენ ესენი ძაღლსო ჩამოაგდებენ აი ესე ჩამოაგდეს ეს კუბო და სამი გავარდი ამ წვიმაში და შეუდეკი მეც და მივიყვანეთ და ამ წვიმაში ვერ მარხავენ ბიჭო ქვები დააყარეს ზემოდან ისეთ ყველაფერს ეგეთ ეყურა თუნდაც გავხდი მე უთხარი მე ულამაზესი გოგო სურათია კატოვირიო ბიჭო ეს კრასავიცო ვიღაც და მე უთხარი კაცო ეს ეული ვინ არის მეთქით უპატრონო ჩემო ძმაო იმან მითხრა თორმა უპატრონო კი არა ყველაზე მდიდარი კაცი შვილი აჭარაშიო და სამეცნიერო ინსტიტუტში მოუწვია რუსეთში მოსკოვში და ნუ დაიწყო ამორალური საქციელი და რაღაც და მამამ სამარადისოდ შეიძლება და ის ექიმი გახდა მერე და მერე მოხდა ავარიაში მოკვდა იქ გარდაიცვალა და რო ჩამოიყვანეს ნათესაობას არ მისცა უფლება რო დასაფლავებას დასწრებოდნენ აი მე ეგრეთ რამეს მაგალითად შემოამლეთ ვერ ვიგებ ეს არის სისასტიკის უმაღლესი დონე ხო ადამიანები ვართ კაცო შემცნებით რაღაცა შოსტორი ვარ არა და აი სხვათა შორის მე დავწერე მე ამაზე ვფიქრობდი 3 წელიწადი და აი ეს პატარა ლექსი დავწერე და მინდა წავიკითხო ეს მინდა რომ ყველა მამებმა ვინც უსმენენ და ყველა ძმებმა და დებმა გაიგონ რომ ეგრე არ არის ცხოვრება და სასტიკად დაჟა არავისი არ ჩემ ამის უფლება არავის არა არავინ არა ვარ წმინდანი და არავინ არა ვარ წმინდანი მე იესო არ უთხა კაცო იმან ესროლოსო პირველი ქვა და ვერავინ ვეღარ ესროლა ყველაზე დიდი სიბრძნე არის ეგ ხო და ვერავინ ვეღარ ესროლა აი ამაზე დავწერე რომ წერდი ვტიროდი შვილებს მიცავარ აი ყურე ეული თავს ხმა წვიმაში ქარის გრიალში ცოდა მადლის ერთად ტრიალში სამგლოვიანო დროგის ჭრიალში კაცი ცხოვრების ველურ ხრიალში იდგნენ ბოლოში და იდგნენ თავში ცალმე მომადგა ბოხმისგან თვალში რადგან შუაში იყო სიკვდილი ეშმაკეული არადროული უკიდეკანო დარდის რვეული გათხრილ სამარეს დავაკვირდი გადარეული წყლით იყო სავსე სამზადისში რომ მიეღო უცხო სხეული არც მომტირალი არც მოკეთე მხოლოდ ეული მე არ ვიყავი არცა ბრძენი არცა გნეული მე ვიყავ გრძნობა სიყვარულთან გადახვეული და როცა მივხვდი მიწას მისცეს ალერს ჩეული ელდამ და თრთოლმა მაიტანა
ჩემი სხეული. აი ეს ლექსი დავწერე და მე ეს ლექსი იმისთვის დავწერე, რომ ყველას მე არავის ჭკუას არ ვარიგებ, მაგრამ ყველამ უნდა იცოდეს, რომ არასწორს ადამიანი დედამიწის სურზე, ვისაც შეუძლია, რომ ესეთი განშა ადამიანს, ეს დაშა, სიკვდილი, უბედურება, მიტოვება. ისეთ ასდენელ კაცს უნდა გზიდან ხელის შეწყობა, თორე კარგად მყოფი ისედაც კარგად არის, ხო არ მახსენ? მართალია, ჩემო გივი, სწორედ ამაში არის თვითონ ამ გადაცემის შინაარსი, რომ თბილისის უკანასკნელი მოხიკანები, თბილისის უკანასკნელი მოხიკანები სწორედ ისეთი ადამიანები უნდა იყოს, ვისთანაც ურთიერთობა ძალას გმატებს, იმედს გაძლევს და რაც თავარია, სულს გიმშვიდებს და ჩვენ გქონდა ეს ურთიერთობა ახალგაზრდობაშიც, ეხლაც და ამ კულტურას ყოველთვის შევინარჩუნებ და ჩვენი გალველი გზა, ჩვენი შეცდომებზეც იყო, ჩვენ წარმატებებზეც იყო, ჩვენ ურთულესი ეპოქა გამოვიარეთ, ჩვენ დიქტატორის ქვეშ ცხოვრობდით, ჩვენ ნახეთ მექთამეობის ზენიტი, როდესაც ყველაფერი იყიდებოდა, მაგრამ იმ პერიოდში ვინც სული შეინარჩუნა, ვინც თავისუფლება შეინარჩუნა, ვინც ღირსება შეინარჩუნა და აი დღემდე მოიტანა, ხო ასეთ ადამიანებს უნდა გაუფრთხილდეთ, უნდა პატივი ვცეთ, უნდა მოვეფეროთ, უნდა ვიცეთ საშუალება. დღეს იმას აქვს მიაღწია ჩვენმა თაობამ, რომ უნდა გასცეს და რა უნდა გასცეს მან, თუ აქვს რესურსი გასცემს, მაგრამ ყველაზე დიდი რაც ჩვენ თაობას გააჩნია, ეს არის ის სითბო, ის სიყვარული და იმ ზღვარზე მივიდა უკვე ჩვენი გაგება, რომ გვინდა ეს გაუნაწილოთ. ჩვენ იგივე რატომ ახლა ხო ვერ წარმოვიდგენდი ახალგაზრდობაში, რომ წერალი გახდებოდი, პოეტი გახდებოდი? ვერასოდეს შეხვედრებაში რამო მოხდა? ყველაფერი მეგონა, მსახიობი გავხდებოდი, ვიცოდი, მოცეკვავე რო ვიქნებოდი, ვიცოდი, სპორტსმენი, მაგრამ წერალი რო გავხდებოდი, არასოდეს შეხვედრა. ეს უბრალოდ მოხმობილება არის, რომ აი ჩვენ თაობას რაღაცა გაუზიაროთ, რაღაცა მივცეთ. ეს ან წაადგება, ან არ წაადგება, ხელს ხო არ შეგიშლით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ არამარტო ჩვენი ღირსება ეროვნული, არამედ ახალგაზრდებსაც ვიცეთ საშუალება, რომ მათაც ისეთი ლამაზი და რთული გზა გაიარონ, რომ ამაყობდნენ, როდესაც ისინი გახდებიან უკანასკნელი მოხიკანები, რომ მათ ეს უკანასკნელი მოხიკანობა უკან დააბრუნდა, პირიქით უკეთესი მოხიკანები გაზარდონ და გადასცენ თავის კულტურა. და ამაში არის სწორედ ეროვნული თვითმყოფადობის შენარჩუნებას და განვითარებას. მოუსმინოთ ჩვენ ერთმანეთს, ვისწავლოთ ერთმანეთსაგან და რაც შეიძლება მეტი სითბო, თანადგომა გამოხატოთ ჩვენი საზოგადოებისა და ჩვენი მეგობრებისა და ჩვენი ადამიანების მიმართ და მე მინდა იგივე მოგმართოთ, აი რას ეტყოდეთ, ეს ახალი გადაცემა არის, ახალი ფორმატი არის ჩვენი ურთიერთობისა და საერთოდ ამ ჩვენ ვიტყვით თბილისის უკანასკნელი მოხიკანების გადაცემის, ჩვენ რაღაცა ვთქვით, მაგრამ აი ბოლო მე ერთ რამეს ვიტყვი, რომ აი ხა მე მგონი ჩემ ჰამლეტთან შეთანხმებით ხვალადაზე შეიძლება ჩვენ კიდე გავიდეთ ეთერში 7 საათზე, ხო და ჩვენ გვეყოლება სტუმრები, ისეთი სტუმრები, რომლებიც არის ძალიან აი წონიანი სტუმრები არიან. წონიანი იმით კი არა, რომ ამაყები და ზემოდან უყურებენ საყაროს, აი წონიანი იმით არის, რომ ძალიან თავდაბალი ხალხი მოვა აქ, რომლებსაც ჭკუა ეკითხება და გონიერება ეკითხება, რა აი გონი ეკითხება. და მე ერთი რამეა, იცით, შემოკარგებო, მე მადლობელი ვარ ჩემი ჰამლეტის, რომ ეს ჩაიფიქრა, ეს გადაცემა, რომ ეს გადაცემა განახორციელა მან და რომ მან მე მომსა საშუალება, რომ ეთერში ვიჯდე მასთან ერთად, ძალიან რჩეულ კაცთან და ჩემ საქართველოს გავესაუბრო იმ თემებზე, რაც მე ვიცი და ბევრი რამე ვისწავლო ჩემი ქართველერიდან, რაც მე არ ვიცი, უამრავი რამე არ ვიცი. და რაც მთავარია, მე მინდა რა გითხრათ, იცით? რაიხ მოვლენ ახალ ხალხი ჩვენთან ერთად და დავჯები და ვისაუბრებთ ქართულ საქმეზე. კი არ ვისაუბრებთ, არა, ეს ქართულ საქმეზე საუბარი არ იქნება, ეს იქნება საქართველოში მაცხოვრებელ ხალხზე საუბარი. მე არ მიყვარს, იცით, ახლა ჩვენთან სომხები ცხოვრობენ, აზერბაიჯანელები ცხოვრობენ, აისორები ცხოვრობენ, ქურთები, ებრაელები, რაც ყველა ერის ხალხი ცხოვრობს, ოსები, აფხაზები. მე ხა ჩვენ მართალია ჩვენ ოსეთში და აფხაზეთში ჩვენ ქართველის დანახვა და გაგონება არ უნდა ქართველის, მაგრამ რამდენი ოსი ცხოვრობს საქართველოში ჩვენ მიწაზე თბილისშიც, რამდენი აფხაზი ცხოვრობს, რომელიც ჩვენ ისევე გვიყვარს როგორც ნებისმიერი ჩვენ. მე მყავდა მეგობარი საიდა აშბა, საიდა აშბა, ვოვა აშბას ძმა, ვოვა ცოცხალია და საიდას ნაერად მე ქვეყანაზე არავინ არ მიყოლე, ეს იყო აი როგორ იცი ზე კულტურული ადამიანი, გამიგე და ზე მოყვასი,
აი ადამიანებს და გინდათ ასტამურაშმა სობელი ასტამურაშმა აფხაზი იყო და ამ დროს შერვაშვიძეები აგრე რა არის ემხვარები და ხო და მე რა მიდავთ აი რატო დავიწყე სამბავი რომ მე მადლობელი ვარ დევანდელიზმის შედგა და მე ვფიქრობ ერთ რამეზე რომ ბატონი ჰამლეტის და ჩემი გადაცემა მოემსახურება ადამიანებისგან ადამიანების მიმართ სიყვარულის გაცემას და ერთი რამე ისიც არსებობენ ადამიანები რომლებმაც გული ამოიღეს და უფსკრულში მოისროლეს ესეთები არიან ძალიან ხშირად ან თანამდებობის პირები ან და ძალიან დიდარი ხალხი და გულთან როდის მე რომ მოინდომოს რომ გულთან მივიდე და გულიანი საქმე გააკეთოს ისე შორს არის მისგან გული რომ სანამ გულთან მივა გონება დაასეთ და გონებით გააკეთებს ძალიან კარგია როცა გონებით აკეთებს კაცი რაღაცას და ძალიან კარგია როცა გულით აკეთებს მაგრამ მარტო გულით გაკეთებული საქმე შენ შეცდომას დაგაშვებინებს და მარტო გონით გაკეთებული საქმე გაგაუბედურებს ამიტომ ჩვენ ვეცადოთ რომ გული არასოდეს არ ამოვიღოთ გული იყოს გონთან ახლოს და ჩვენ საქმეს გონი და გული თან დაძლევთ მე მგონი რომ ჩვენი გადაცემა რომელიც მოიგონა ჩემმა ჰამლეტმა და მთელი გულდასულით მოინდომა რომ ეს გადაცემა ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ გონის და გულის ნაწავი იქნება გემშვიდობებით ხვალალ და ზეგამდე და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაუხადო იმ მაყურებელს ვინ ჩვენ მოგვისმენა და ვთხოვო მოდი ერთად ვიბრძოლოთ და შევცვალოთ გარემო უკეთესობისაგან ეს ჩვენ შეგვიძლია და ამას გავაკეთოთ